ერთხელ ძია გვესტუმრა, ბაბუამ თქვა რა ვქნათო? ბებიამ თქვა, სასწრაფოდ მამლა ყინწა დავკლათო. ხო და ეს რომ გავიგე, მამალს ხელი დავტაცე და ბებიას უჩუმრად კარადაში დავმალე. მერე იცით რა მოხდა? ბებომ შიშით იკივლა. იმ სულელმა მამალმა კარადაში იყივლა. სულელი. სულელი. ხო. დედა რატო იყივლა? რატო იკივლა? იმიტომ შეეშინდა დედი. შეეშინდა. პატარა კარადაში სივრცე არ ქონდა და ძალიან შეეშინდა დედა. მამალა კარადაში იკივლა. ხო, მერე ვის შეეშინდა? ბებოს. ვის ეძებს დე? ნოდარიკოს? და ჩახს. ხო, მერე დედი რას ეტყვის? მერე დამალა. დამალა? და სად გას? სად გას? და სად გას? და მგელმა როგორ თქვა? როგორ დაეწვა? როგორ დაეწვა, როგორ დარბოდა? დაკოდა ეწვა. დაკო დაეწვა, ხო და დედა ისა წითელ ქუდას რო შეხვდა მგელი და წითელ ქუდა სად მიდიხარ რო უთხრა წითელ ქუდამ რა უპასუხა? სად მიდიხარ წითელ ქუდა? რა უთხრა წითელ ქუდამ დედა? ბებია სად ცხოვრობსო? სად ცხოვრობს ბებია?